მახსოვს როგორ ნელ-ნელა ქვეყანა სახელმწიფოს ემსგავსებოდა და ამავე დროს იკვეთებოდა მისი საგარეო პოლიტიკის კონტურები. მან თქვა, რომ ჩვენი გადარჩენის გზა არის ორი. პირველი არის დემოკრატიის განვითარება და ამ კონტექსტში ის ხაზს უსვამდა განსაკუთრებით პრესის თავისუფლებას და რა თქმა უნდა გზა დასავლეთისაკენ და კონკრეტულად ამერიკა. მან თქვა, რომ თუ ქვეყანა, რომელიც შეძლებს ჩვენ დაგვეხმაროს ჩვენი ქვეყნის გადარჩენას და შემდეგ ეს უკვე აფორიზმად ქცეული გამონათქვამია შევარდნაძის, რომ თუ საქართველო გადარჩა, ეს გადარჩა მხოლოდ იმიტომ, რომ მას ეხმარებოდა ამერიკის შეერთებული შტატები. ჩემი ცხოვრების რომელიღაც ეტაპზე ერთი დილემის წინაშე აღმოჩნდი. ან ინგლისური უნდა მესწავლა, ან და ქართული უნდა გამევრცელებინა მსოფლიოში. მე მეორე გზა ავირჩი. I chose the second road. სამწუხაროდ წარმატებას ვერ მივაღწიე, თორემ წარმატებისთვის რომ მიმეღწია, ეხლა თარგმნელი არ იქნებოდა საერთოდ. რა არის? Well, unfortunately I was not very ელჩი ვარ უკვე ამერიკაში, გამიშვა და ესეთი დავალება მომცა, რომ ეხლა გაითვალისწინეო, რომ მეო ვერაფრით ვერ დაგეხმარებდი. შენი ესეთი დავალებაა. თუ კარები არის ჩაკეტილი საქართველოს ელჩისთვის, კარები უნდა შეამტვრიო და შეხვიდე. თუ კარებს ვერ შეამტვრევ, უნდა შეხდე, ესეთი სიტყვა ხო, ფორტოჩკაში უნდა შეხვდე. თანდათანობით მათი ურთიერთობები ძალიან დაახლოებისკენ მიდიოდნენ და მერე თვლიდი და თვითონ დათანხმდა რასაკვირველია პრეზიდენტიც და კლინტონიც, რომ ერთმანეთისათვის არ მიემართათ როგორც ბატონო პრეზიდენტი. არამედ Dear Bill, Dear Edward, უკვე ესე იყო. წერილები ესე იწერებოდა. Well, the United States has strongly supported Chairman Shevardnadze and the territorial integrity of Georgia. And we want to talk a little about what can be done to help with peacekeeping efforts there and about other matters that affect their destiny in Georgia, including obviously events in Russia and other countries in the region. So I really look forward to this meeting for a long time. ეხლა რა დამავიწყებს 97 წლის ივლისში ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტს, ის იყო უმნიშვნელოვანესი ვიზიტი, იმიტომ რომ ამერიკასთან ეკონომიკური თანამშრომლობის, საერთოდ აი ამ პარტნიორობის გაფორმების გზაზე ძალიან სერიოზული ვიზიტი იყო და იყო იქ ორი უმნიშვნელოვანესი შეხვედრა. ერთი შეხვედრა მოაწყო ოპიკმა, ზუსტად ამ სიტყვებით წარუდგინა ოპიკის პრეზიდენტმა მაშინ ამ საზოგადოებას შევარდნაძე, შეხვდით ედუარდ შევარდნაძეს, წარსულის აწმყოს და მომავლის ლიდერს. Patrick Leahy, nice to see you again. Delighted you're here. ძალიან მოხარული ვარ კვლავ აქ. I'm delighted you're still safe. და კიდე ძალიან ისე ახტოვარებული ვარ, თქვენ ისე უსაფრთხო. You don't have an easy life. მე ვიცი რომ თქვენ არ არის დაბილი ცხოვრება. ხო, ძალიან სტაბილური მოსაწყენია. მაშინ იყო ძალიან საინტერესო შეხვედრა ასევე ნატოში, ნატოს შტაბ-ბინაში. ამ შეხვედრებზე მან ისაუბრა იმაზე, თუ რას წარმოადგენს საქართველო, როგორი შეიძლება იყოს მისი სტრატეგიული ფუნქცია რეგიონში, მსოფლიოში, როგორ შეიძლება იყოს ეს ხიდი დასავლეთსა და აღმოსავლეთ შორის. How are you? It's cold in Brussels. ცოტა ბრიუსელში ცივა. შეთი როდის მიგვიღებთ ნატოში? Well, first of all, when are we going to become members of NATO? I tell you when they leave. ამას გეტყვით, როცა წავლენ აქედან. მე ბევრჯერ მიფიქრია, რომ შევარდნაძე ცოდუა აი ეს მასშტაბი, აი აქ თელასი, კაბელი, ტრანსფორმატორი აფეთქდა, გაზი არ არის, აი ასეთი პრობლემებისთვის აი ეს მასშტაბი აზროვნების იყო თითქოს ძალიან დასანანი. იმიტომ რომ იმდენად განსხვავებული იყო ის, როდესაც ლაპარაკი იყო ხოლმე გლობალურ პოლიტიკაზე, პოლიტიკურ ტენდენციებზე, ვინ, რას, როგორ, რომელი სახელმწიფო, რა პრიორიტეტები, როგორ წარმართა ურთიერთობების. აქ საერთოდ სხვა იყო შევარდნაძე, აქ იყო როგორც თევზი წყალში. მას სჭირდებოდა კარგი კოჭოია პრემიერი. ხო, ზუსტად ამ სიტყვებით, აი ის რომელიც ამას მიხედა, დაასუფთა, დაალაგე იქით აქით და თვითონ იმ გლობალურ რაღაცებს, თვითონ დაალაგებდა იმ ურთიერთობებს ქვეყნებს შორის, აი ის როგორი იყოს და ასე შემდეგ. იგი ძალიან კარგად ათვიცნობიერებდა, ესე ვთქვათ, საქართველოს აი ამ ისტორიულ გეოგრაფიას და მნიშვნელობას, რომ ჩვენმა ქვეყანამ უნდა შეინარჩუნოს ბალანსი და სწორედ ამით ის ხშირად ამბობდა, რომ ამით უნდა იყოს საქართველოს საინტერესო და საქართველოს ფასი მდგომარეობს ამაში, რომ ის უნდა იყოს დამაკავშირებელი ხიდი, ესე ვთქვათ, აი ამ თავის სამეზობლოში. ეს გახდათ გარკვეული ბალანსის დამყარება სამხრეთ კავკასიაში. იმ ბალანსის, რომელიც დღესაც არსებობს. სწორედ ეს ბალანსი, რომელშიც საქართველო ასრულებს ამგვარ სპეციფიურ როლს აი ამ სამკუთხედში, სამ ქვეყანას შორის, ძალიან პატარა მონაკვეთზე, ხმელეთის, სადაც ორი სახელმწიფო ერთმანეთს ებრძვის. აი ამ პირობებში საქართველო მოახერხა იმ რეალობის შექმნა, რომელმაც შემდგომ რეგიონის წინსვლას დაუდო საფუძველი. სადღაც 96-97 წლებში საქართველო ხდება ეტალონი მთელი რეგიონისათვის პოსტკომუნისტური ტრანსფორმაციის. ამავე დროს ამ პროექტების განხორციელებას ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება. მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული სამხრეთ კავკასიაში კონფლიქტების მშვიდობიანი გზით მოწესრიგების თვალსაზრისით. ძალიან ახლო მეგობრული ურთიერთობა ჰქონდა უამრავ წამყვან ფიგურასთან, რომელიც საქართველოსთვის უმნიშვნელოვანესი იყო. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ჰეიდარ ალიევი. ამ ორი ადამიანის პოლიტიკურმა წონამ გაიტანა ის დიდი საკითხები, რომელიც შემდგომ იქნა რეალიზებული აზერბაიჯანშიც და საქართველოშიც. განსაკუთრებით ხაზგასმით მინდა აღვნიშნო პრეზიდენტი დემირელი, რომელიც თურქეთს ხელმძღვანელობდა და რომლის ხელმძღვანელობის ქვეშ თურქეთი იქცა საქართველოს დამოუკიდებლობის საყრდენი. რომ არა თურქეთი იმ პირობებში, როცა რუსეთი საქართველოს დაუპირისპირდა, ჩვენს დამოუკიდებლობას დაუპირისპირდა 90-იანი წლების პირველ ნახევარში, საქართველოს სახელმწიფოებრიობას გადარჩენის პერსპექტივა რეალურად არ ექნებოდა. ჩამოვიდა საქართველოში რამდენჯერმე, სწორედ ამ პროექტების გასახილველად. ჩვენ რაღაცა ერთ ორ ხელშეკრულებას მოაწერდით ხელს, სინამდვილეში მსჯელობდით, ლაპარაკობდით ამ პროექტებზე. და აი ამ პერიოდში ბატონ ედუარდმაც თავის მეგობარ ალიევთან ერთად მიიღო ისეთი გადაწყვეტილებები, რომელმაც ჩვენი განვითარების ვექტორი განსაზღვრა. იმდენად ვიყავი მაინც დარწმუნებული, დაჯერებული იმაში, რომ ეს აუცილებელია ქვეყნისათვის და ჩვენ ეს უმოკლეს დროში გამოგვიყვანს იმ კრიზისიდან, რა კრიზისშიც ქვეყანა აღმოჩნდა და რომ საქართველო ფუნქცია შეიძინს, თავის ფუნქციას და სხვა ქვეყნებისთვის საჭირო გახდება, მე ეჭვი არ მიგვარებოდა, რომ ეს განხორციელებულიყო. რო არ განხორციელებულიყო, ჩვენ კიდევ უფრო უმედო მდგომარეობაში ვიქნებოდით. გაჩნდა შესაძლებლობა ქვეყანას ეზრუნა თავისი ადგილის ძებნასა და დამკვიდრებაზე მსოფლიო არენაზე. ასეთი ფრაზით დაიწყო ონში სიტყვა ედუარდ შევარდნაძე, გაეროში უფრო ზუსტად. საქართველო გეოპოლიტიკურ ჯვარზე იყო თავიდან გაკრული. გზაჯვარედინი პირდაპირ ჯვარი და ეს წამების ჯვარი იყო. მაგრამ ეს ჯვარი შეიძლება კეთილდღეობის ჯვარიც გახდეს. სადაც არ გინდა ყოფილიყავით ჩვენ, ამერიკის შეერთებულ შტატებში, თურქეთში, უზბეკეთში, აზერბაიჯანში, ისრაელშიც კი მას მოჰქონდა მზა ნახაზები, რითაც უმტკიცებდა სულ ყველას თუ რაოდენ მნიშვნელოვანი იყო მათთვის. არ ამბობდა რომ საქართველოსთვისაც, რა თქმა უნდა, მაგრამ მათთვის რამდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ესარგებლათ იმ შესაძლებლობით, რომ საქართველოს ტერიტორიაზე გასულიყო გაზსადენი ან ნავთობსადენი. მე სულ ვფიქრობდი, თქვენ მიხვდებით თუ არა ამას. მას პირდაპირ ჰქონდა ნათქვამი ჩვენთვის, რომ ჩვენ გვაქვს მხოლოდ ის დრო, ვიდრე ელცინი არის რუსეთის პრეზიდენტი. ვიდრე ხდება თვითონ რუსეთის შიგნით ასეთი ქაოტური პროცესები ჩვენ უნდა მოვასწროთ ამის გაკეთება. ხადია რომ ეს ყოველმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილება, რომ ჩვენ შეგვეთავაზებინა აზერბაიჯანისთვის პირველ რიგში და შემდგომ უკვე იქ მომუშავე უდიდესი მსოფლიო ნავთობკომპანიებისათვის საქართველო როგორც ერთ-ერთი სატრანზიტო მარშრუტი ნავთობსადენისათვის, რომელსაც შეეძლო კასპიის ნავთობის ტრანსპორტირება დასავლეთის ბაზრებზე რუსეთის გვერდით ავლით. პირველად ამ პროექტს ერქვა ბაქო-ჯეიხანის ნავთობსადენის პროექტი და აი სწორედ ანკარაში შევარდნაძე მოითხოვა, რომ იგი გაჩენილიყოს თბილისი. ბაქო-თბილისი საქართველო წარმოჩენილიყო თვითონ პროექტის დასახელებაში. 96 წლის 8 იანვარს ჩამოვიდა შერონის მაშინდელი ვიცე-პრეზიდენტი რიჩარდ მაცკე საქართველოში და აი პირველად მან მოყვა ის ფაქტი, რომ როდესაც შევარდნაძე გახდა საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრი, მან პირველმა შეიყვანა ამერიკული კომპანია პოსტსაბჭოთა სივრცეში ყაზახეთში და დაიწყო თენგიზის ნავთობსადენის მოპოვება. ყველა წინააღმდეგი იყო მაშინ, როგორც მოყვა ბატონო მაცკემ, მაშინდელი პოლიტბიუროს ყველა წევრი და მხოლოდ შევარდნაძეს შეძლო დაერწმუნებინა გარბაჩოვი იმაში, რომ საბჭოთა კავშირი ამერიკის პარტნიორობა და თანამშრომლობა შეიძლებოდა გადაზრდილიყო საქმიან თანამშრომლობაშიც. მას უკვე ეწოდებული ვალდებულებითი ნაწილი გააჩნდა შევარდნაძისადმი და შევარდნაძემ სთხოვა მას, რომ თენგიზის ნავთობი გამოეტარებინათ რკინიგზით პირველად აზერბაიჯანის გავლით და საქართველოს გავლით ჩაეტანა ბათუმში, რომ დაფიქსირებულიყო ის ფაქტი, რომ არა ვიდრე ჩვენ ნავთობსადენს ავაშენებდით და ნავთობის მოძრაობა დაეწყებოდა საქართველოს გავლით ნავთობსადენით, რომ დაფიქსირებულიყო ფაქტი იმისა, რომ უკვე არსებობს მარშრუტი საქართველოს გავლით ნავთობის ტრანსპორტირებისა და შესაბამისად შევრონი გახდათ ის ამერიკული კომპანია, რომელმაც დაიწყო პირველი ნავთობის ტრანსპორტირება რკინიგზით საქართველოს გავლით კასპიის ზღვიდან. ცხადია, რომ ეს იყო უმნიშვნელოვანესი პირველი ნაბიჯი, როდესაც მსოფლიო გიგანტებმა და ნავთობკომპანიებმა დაინახეს, რომ საქართველოში ნავთობის ტრანსპორტირება არის ხელსაყრელი, ეკონომიკურად მომგებიანი, უსაფრთხო, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. 10 წლით უსწრებს სულ მინიმუმ დროს, იმიტომ რომ ბაქო-თბილისი-ჯეიხანის ნავთობსადენის მშენებლობა 2003 წელს დასრულდა და ბაქო-თბილისი-ერზრუმის გაზსადენის მშენებლობა 2004 წელს. შესაბამისად, აი ეს პირველი შეხვედრა გახდა საფუძველი იმისა, რომ ამოქმედებულიყო აი ეს აღმოსავლეთ-დასავლეთის ენერგეტიკული დერეფნის შევარდნაძისეული კონცეფცია. საქართველოში ასია ხელში ჭიქა უნდა გეჭიროს, რომელიც ღვინთა ასავსე და რა ვქნე ახლა მარტო ჩაი აქ, მეტი არაფერი სიკეთი არ არის და მერე იქნება ვიგამ რაღაცა იკისროს და აღნიშნოთ დღევანდელი დღე. მართლაც მან იხმარა სიტყვა ისტორიული, ეს ძალიან ხშირად რო ხმარობ, არ ვარგა. მაგრამ საქართველოსთვის ეს მართლაც ისტორიული დღეა. დაარწმუნა შევარდნაძემ ალიევი, ადრე თუ გვიან ირანს მოეხსნება სანქციები და თქვენ არ იქნებით მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი ნავთობის მომპოვებელი და მომწოდებელი ქვეყანა რეგიონში. იმიტომ რომ ისეთი დიდი მოთამაშეები შემოვლენ ამ ენერგეტიკულ პროექტებში, როგორც არის ირანი, როგორც არის ხმელთაშუაზღვის ქვეყნები, არაბეთი და ამ შემთხვევაში თვითონ შევარდნაძე გახდათ ფაქტორი იმისა, რომ გაჩენილიყო ნდობა ქვეყნისადმი და ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, რამაც მაშინ განაპირობა მთლიანად ჩვენი წარმატება აღმოსავლეთ-დასავლეთის ენერგეტიკული დერეფნის ფორმირების პროცესში. აქედან გამომდინარე, მაშინ თქვა ბატონ ედუარდმა, რომ ისეთი პერსპექტივით გავთვალოთ ეს მილსადენი და სხვათა შორის ეს უთხრა ამერიკულ კომპანიებსაც, პერსპექტივაში ირანული გაზი დაემატოს და გაატაროს ამ გაზსადენმა და რეალურად 65 მილიარდი კუბომეტრის ტრანსპორტირება შეუძლია. ბრძანეს საღან რომ საქართველოს სიმდიდრე შევარდნაძეა. მე აზერბაიჯანელებს ვეუბნები, წამიყვანეთ და ნავთობი მოგვეცით მე. ოლბრაიტი ჩამოვიდა მოსკოვში, მაშინ ის ჯერ არ იყო საგარეო საქმეთა მინისტრი, ანუ სახელმწიფო მდივანი, ის იყო გაეროში ამერიკის ელჩი. და მოსკოვში ჰქონდა მას შეხვედრები ელცინთანაც მათ შორის და მეორე დღეს მან მოითხოვა ჩემთან შეხვედრა. აიო მე ეს ელცინს უთხარიო, მაგრამ მინდაო რომ მან იცოდესო რომ ეს თქვენც იცითო. ჩვენო მას ხაზგასმით უთხარითო რომ კავკასიაში პრობლემებსო და ყოფილ პოსტსაბჭოთა სივრცეში და საერთოდ აღმოსავლეთში პრობლემებსო ჩვენო შევარდნაძის თვალით უყურებთ. იდეებს, დიდ საქმეებს რო წარმოიდგენ და შეადარებ იმ რაღაც კინკლაობას, ვიღაცამ რაღაცაზე გაწყეინა, ვიღაცამ რაღაც შეურაცხყოფა მოგაყენა თუნდაც, მე მიაჩნია, რომ ეს არ არის პოლიტიკოსობა. ჩავეჭიდეთ იმას, რაც გაგვაჩნდა, და ეს იყო შევარდნაძის ყველაზე სწორი გადაწყვეტილება და უმნიშვნელოვანესი ხედვა, რომ ჩვენ არ ვთავაზობდით ახალ მშენებლობას, ჩვენ არსებული მარშრუტს, რომელიც 1904 წლიდან არსებობდა, ძმები ნობელების მიერ აშენებული ბაქო-ბათუმის ნავთობსადენი, გამოგვეყენებინა იგივე მარშრუტი და რეაბილიტაცია მოგვეხდინა, ანუ ისტორიული ენერგეტიკული დერეფნისა. რაც მართლა იყოს, რეაბილიტაცია გავაკეთეთ მაშინ, მართალია თითქმის 400 კილომეტრიანი ნავთობსადენიდან 220 კილომეტრი ახალი ჩავდეთ, იმიტომ არ შეიძლებოდა რეაბილიტაცია დაწყებული მდინარეების გადაკვეთით. ძალიან ვიწრო წრეში პირველი შეთავაზება, რომელიც შევარდნაძემ გაუკეთა დემირელს, ის რომ შეხვედრილიყო სამი პრეზიდენტი: საქართველოს, აზერბაიჯანის და თურქეთის პრეზიდენტები. ცოტა არ იყოს დემირელი გაკვირვებული დარჩა ასეთი შეთავაზებით, მაგრამ ყველა შემთხვევაში ის დათანხმდა ამ შეხვედრას და ეს შეხვედრა გაიმართა ტრაბზონში. ეს იყო პირველი შეხვედრა, სადაც შევარდნაძემ ღიად და გახსნილად განაცხადა იმის თაობაზე, რომ საქართველო და აზერბაიჯანი თურქეთთან ერთად ააშენებენ დიდ ნავთობსადენს. ტრაბზონიდან უნდა გამოფრენილიყავით, თურქეთის უსაფრთხოების სამსახურებმა მიაწოდეს ინფორმაცია, რომ შევარდნაძის თვითმფრინავის ჩამოსაგდებად იყო მიღებული რაღაც გარკვეული ზომები საქართველოს ტერიტორიაზე. ასაკურველია, თურქეთის პრეზიდენტმა იმ წამსვე ეს აეროპორტში ხდებოდა. უკვე ჯერ ტრაპზე არ იყო, არ ვიყავით ასული, მაშინვე დემირელმა უთხრა შევარდნაძეს, მათ შორის შესთავაზა თავისი თვითმფრინავით გამოფრენა. ისევ ჯიუტად, იქიდან გამომდინარე, რომ მას როგორც გითხარით, შიშის შეგრძნება არ ქონდა ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ რასაკვირველია, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეჩვენებინა, რომ ეს შეცდომა იყო, რომ ეს არ შეიძლებოდა მომხდარიყო საქართველოში. ეს უნდა ეჩვენებინა, რომ საქართველო არის სტაბილური ქვეყანა, საქართველოში შესაძლებელია პროექტების განხორციელება, მათ შორის ისეთი დიდი პროექტიც, როგორიც არის ბაქო-ჯეიჰანი და ასე შემდეგ. და ის ამისთვის მზად იყო, რომ თავი გაეწირა. ნუ ჩვენც ერთად მიყოლებული რასაკვირველია. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი მფრინავების მაშინ თავდადებით და ოსტატობით მოხერხდა ისე, რომ სინათლე შუქებ გამორთული, ტრაექტორია შეცვლილი, თვითმფრინავი, ნუ როგორღაც დაჯდა და გადავრჩით მოკლედ. ასეთი რამეები ძალიან ხშირად ხდებოდა. ესე იგი მართალია, მერე რაღაც ორი ისეთი სუ-25 დაგვდევდა ხოლმე, ვითომ იმათ უნდა აეცილებინათ ეს ყველაფერი, მაგრამ სხვათა ერთხელ მოხდა ისე, რომ ეს სუ-25-ები არ აფრინდნენ. თვითმფრინავები არ იყო და ამ დროს დარეკეს, გაარკვიეს მოკლედ დაცვის სამსახურმა გაარკვია, რომ იქ სადაც მატორი თუ ეს ძრავები საიდანაც აქ, იქ იყო ჩაყრილი ქვიშაქვა თუ რაღაც მსგავსი რაღაც. და თვითონ ეს ფაქტი ეს როგორ აღმოჩნდა ჩაყრილი, იმიტომ რომ თვითმფრინავები როცა დგას, ის დაცვის ქვეშ არის მუდმივად. ნადივაიძე მოითხოვდა მათ აფრენას, რაზედაც პილოტებმა თქვეს ვარი. იმიტომ თქვეს ვარი, რომ შეიძლებოდა ეს თვითმფრინავი აფეთქებულიყო თვითონ და მისი აფეთქების ტალღას დაეზიანებინა სახელმწიფოს მეთაურის თვითმფრინავი. და დაჯდომამდე ადრე ჩააქრო ყველა სინათლე და ისე დავჯექით, ესე იგი, რომ სინათლე არ ქონდა თვითმფრინავს. აღშფოთებული იყო მე, ასეთი არც მერე მინახავს, არც მანამდე. სულ იმას ამბობდა, რომ მე ჯანდაბას ჩემი თავი, ჩემთან ერთად 100 კაცამდე იყო და ისინიც იწირებოდა. მართალია მეორე დღეს სწორედ ბატონო ედუარდმა რადიო ინტერვიუში გამოაცხადა, რომ ის ათავისუფლებს თანამდებობიდან ვარდიკო ნადიბაიძეს. რაც პრინციპში სწორი იყო და ძალიან გამართლებული. მე არ მინდა ახლა მე შევახსენო, ერთ-ერთმა მოღვაწემ თქვა, хватит компромиссы, которые были допущены, которые раньше. Больше на компромиссы не пойдем. არ გვარჯობდა. კომპრომისების გარეშე არც ძველ დროში არსებობდა და არც ეხლა არ არსებობს პოლიტიკა და ასე რომ საქართველო გადაიქცა ევროპასა და აზიას შორის დამაკავშირებელ ქვეყნად. ეს რა თქმა უნდა პირდაპირ ეწინააღმდეგებოდა რუსეთის ინტერესებს. ამიტომ ნუ გვიგვირს ეს რომ რუსეთი აწყობდა მაშინ ტერაქტებს შევარდნაძის წინააღმდეგ, პოლიტიკურად ბლოკადაში გვაქცევდა, ეკონომიკურად ცდილობდა რომ ხელი შეეშალა, იმიტომ რომ მის ინტერესებს ის თანხვედრა არ იყო საქართველოს ეს ესე ვთქვათ სტაბილურობის მომენტი. ძალიან რთული იყო. ალიევი მუდმივად ამბობდა, რომ არ უნდოდა რუსეთის გაღიზიანება. რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ისე ყველა ნაბიჯი, იმიტომ რომ შეიძლება რუსეთის გაღიზიანება კატასტროფამდე მიგვიყვანოს. 96 წელში იყო მიღებული გადაწყვეტილება სწორედ ბატონ ედუარდთან საუბრის შემდეგ, რომ გაკეთებოდა უკვე ერთი მარშრუტი არ იქნებოდა ჩრდილოეთი, იქნებოდა ორია. დაიწყეს ჩრდილოეთით და ალტერნატივა გაკეთდა მომენტალურად ბაქოს-სუფსაც, რომელიც 99-ში ამუშავდა და ექსპლუატაციაში შევიდა. პრემიერ-მინისტრი გახლდათ მაშინ თურქეთის თანსუ ჩილერი, რომელიც შესანიშნავად იცნობდა ამ პროექტს. ძალიან კარგ ურთიერთობაში იყო შეერთებული შტატების მაშინდელ პრეზიდენტთან ბატონ კლინტონთან და კლინტონს აქვს ნათქვამი ჩემთვის. ჩვენი ჩარევა არაფერი საჭირო არ არის, დიდად არ არის საჭირო, იმიტომ რომ თანსუ მოსვენებას არ მადლევს. დღეში ხუთჯერ ეგავს. და ასევე დემირელი, რა თქმა უნდა, ამერიკელებზე ბევრი იყო დამოკიდებული, იმიტომ რომ ის კომპანიები, რომლებიც დაინტერესებული იყვნენ და საქმეში უნდა ჩართულიყვნენ, ძირითადად ამერიკასთან იყვნენ დაკავშირებული. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ არაფერი არ იყო სუფსაში. ეს იყო ტრიალი მინდორით დაჭაობებული ნაწილი და უნდა ჩავიყვანეთ 15 კომპანია. ის რაც სუფსაში განხორციელდა, აი მშენებლობის კუთხით და საინჟინრო გადაწყვეტილების კუთხით უნიკალურია, მსოფლიოში ესეთი რამ არ არსებობს, იმიტომ რომ ხელოვნური გრუნტი შეიქმნა. აი ჩვენ თითოეული რეზერვუარი, ეს წარმოიდგინეთ, თითო რეზერვუარი არის, ნუ ფეხბურთის სტადიონის ხელა. 64,000 ტონაა თითოეული რეზერვუარის მოცულობა. ხელოვნური ტივტივა, ასე ვთქვათ, პლატფორმა შეიქმნა და ხელშეკრულებით ის რაც მოძრავი იყო, ნავთობკომპანიებს შეეძლო წაეღოთ, მათი კუთვნილება იყო ეს. და რაც უძრავი იყო, ის იყო საქართველოს კუთვნილება. და მაშინ თქვა შევარდნაძემ, რომ ჩვენ ავაშენოთ ტერმინალი სუფსაში, იმიტომ რომ დასაბამს მიცემს ნავთობგადამამუშავებელ ქარხნის მშენებლობას და შავი ზღვის აუზის აღმოსავლეთ ზონის განვითარებას. ვიდრე მოაწერდა ხელს აი ამ ბრძანებულებას ამ კომპანიის შექმნის შესახებ და ჩემი დანიშვნის შესახებ ამ საქართველოს ნავთობის საერთაშორისო კორპორაციის პრეზიდენტად, ჩვენ ორნი ვიყავით მაშინ და გამომხედა და მკითხა, რომ ნავთობის ფორმულა იციო? და მე ვთქვი ბატონო, ცხოვრებაში თვალით ამინახია ნავთობი და არ ვიცი და გაიღემა და მოაწერა ხელი და მითხრა, რომ არც მე არ ვიცი და მოდი ერთად ვისწავლოთ. უნდა გითხრათ, რომ ჩვენთანაც სიძნელეები იყო, მოსახლეობის გადასახლება დაგვჭირდა, რა თქმა უნდა, თანხას უნაზღაურებდნენ, მაგრამ ახლა რაც შეიძლება მეტის მიღება სურდათ, კომპანია ასე იოლად ფულს არ ხარჯავს. ერთ კვადრატულ მეტრში ითხოვდნენ 14,000 თუ 10,000 დოლარს და ნუ ჰაიდ პარკში რა გვეშენებინა ლონდონში. ეს ტერმინალი უფრო იაფი დაждდებოდა მაშინ და ახლა ნავთობკომპანიისთვის ცოტა ძნელი გასაგები იყო. ამდენი პროტესტი, ამდენი ასე ვთქვათ მოთხოვნა და მე მახსოვს ჩამოვედი და ძალიან ცოტა გაბრაზებული გახდი და ჩამოვედი და უთხარი ბატონებსაც, რომ მე ამ გურულებთან ვერ ვილაპარაკებთ. როგორ კაცო ჭკვიანი კაცი ეყოლება და დაელაპარაკე ვინმესო და თანაც ქალები საუბრობდნენ იქ. და ამ როცა ეხა 300 ქალი და ბიპის პრეზიდენტი დგას იქ და არ ესმის ქართული და ესმის მარტო წივილი-კივილი გურული ქალების. ცოტა ძნელია მაშინ უკვე ამაზე საუბარი და მე ვთხარი მე ვერ ვნახე მეთქი იქ ჭკვიანი კაცი და არა, წადი იფიქრე და მაინც იქნება ვიღაც ჭკვიანიო. მეორედ რომ მივედი დილით, აღარ მიფიქრე ამაზე და მითხრა რაქენი მოიფიქრე რომელიმე ჭკვიანი გურული იციო? ნუ მე ვთხარი ჩავალ და კიდევ ნახა, აღარ გინდა ნუ ჩახვალ, ჩაი მოიტანე და დალია აგერ არ. მერე მოგეხსენებათ, როცა დაიწყო ჩეჩნეთის ომი, რეალურად ბაქოს სუფსა დარჩა ერთადერთი რეალური სტაბილური ნავთობსადენი. ქვეყანამ დაიწყო თანამშრომლობა საერთაშორისო დონეზე თავის მეზობლებთან უმნიშვნელოვანეს სფეროებში. ეს იყო სატრანსპორტო გადაზიდვები ცენტრალური აზიიდან ევროპაში და ეს იყო ენერგომატარებლების გადაზიდვა კასპიის რეგიონიდან თურქეთში და თურქეთიდან შემდგომ ევროპაში. მაშინ ჩვენ საუბრობდით იმაზე და ბატონ ედუარდი საუბრობდა იმაზეც, რომ საჰაერო ჰაბიც უნდა გამختارიყო საქართველო და სწორედ ჩვენი აეროპორტი უნდა გამختارიყო ის წერტილი, სადაც ისინი თუნდაც მხოლოდ იმას გააკეთებდნენ, რომ მოხდებოდა საწვავის შევსება და შემდგომ უკვე გაფრენ, იმიტომ ჩვენ ზუსტად შუაში ვართ. ამას მიება თემა იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა გაჩენილიყო საქართველოში ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა. და ეს იყო სწორედ იდეა იმისი, რომ საქართველო თვითონ ეწარმოებინა საწვავი, რომელიც საჭირო იქნებოდა სატრანზიტო თვითმფრინავებისათვის. სხვათა შორის ეს იყო ძალიან სერიოზული არგუმენტი შევარდნაძისა, როცა ჩვენ ვაშინგტონში, როცა ის ესაუბრებოდა ამერიკის მაშინდელ ხელმძღვანელობას, რომ საქართველო შესაძლოა შავი ზღვის აუზის ქვეყნები უზრუნველყოს იმ აუცილებელი მოთხოვნით, რაც მათ გააჩნიათ საწვავთან დაკავშირებით და ამ შემთხვევაში ყველა ისინი ნაკლებად დამოკიდებული ხდებოდნენ რუსეთის მიერ მათთვის გაზისა და ნავთობის მოწოდებაზე. და აბრეშუმის გზა მარტო ტრასა არ არის. აბრეშუმის გზა არის ის ნავთობსადენი, რომელიც ჩვენ ავაშენეთ ბაქო, ესე ბაქო-სუფსა. აბრეშუმის გზა არის ის ნავთობსადენი, რომელიც აშენდება, ეს არის ბაქო-თბილისი-ჯეიხანი. აბრეშუმის გზა არის ტრანსკასპიური გაზსადენი და მრავალი სხვა პროექტი. აბრეშუმის გზა არის ისიც, რომელიც ახლა წამოვიწყეთ ფოთის პორტის გაფართოება, ახალი მისადგომების მშენებლობა, რომელშიც 60 მილიონი დოლარი უნდა ჩაიდოს ეს იაპონიის მთავრობის მიერ გამოყოფილი და კიდევ 70 მილიონიანი მომავალში, რომელსაც ისევ იაპონიის მთავრობა გვირდება. აბრეშუმის გზა არის ფოთის პორტის გაფართოების ის პროექტები, რომელიც ევროკავშირს და ამერიკის შეერთებულ შტატებს გააჩნიათ. ბათუმის პორტის გაფართოება, მომავალში ოჩამჩირის და ზოგიერთი სხვა პორტების, როცა იმ საკითხებს გადავწყვეტ, რაც გადასაწყვეტია და ეს არის საჰაერო სივრცე და ყველაფერი ეს აბრეშუმის გზა არის. კიდევ ერთი ელემენტი ამ კონცეფტისა გახლავთ სატელეკომუნიკაციო არხი, ეს არის რამოდენიმე ოპტიკური ბოჭკოვანი და სხვა ტიპის კავშირგაბმულობის ელემენტი, რომელიც აკავშირებს ერთმანეთთან მსოფლიოს ისეთ დაშორებულ წერტილებს, როგორიც გახლავთ შანხაი და ევროპის ატლანტიკური სანაპირო. მეორე პროექტი მზადდება კიდე ანაკლიაში. რამდენიც უნდა იხმაურონ, რამდენიც უნდა იღრიალონ, ჩვენ გავაკეთებთ ყველას კანონი, ყველაფერს კანონის შესაბამისად. ანაკლიის პროექტის თემა ეს არის თავიდან ბოლომდე ბატონ ედუარდის მიერ დაწყებული თემა, ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდში. და იმიტომ რომ იყო ყველაზე ღრმა წყალი რეალურად და რეალურად იძლეოდა ეს იმის საშუალებას, რომ ძალიან დიდი საოკეანო ტანკერები მიგვეყო. ეს ყველაფერი შემოსავალია. ეს სავაჟო გადასახადებია, ეს სატარიფო შემოსავლებია, ეს ტურიზმის განვითარება არის, მაღალი ტემპებით ტურიზმის განვითარება. ეს იმას ნიშნავს, რომ უახლოეს წლებში საქართველოს ბიუჯეტი ასეული მილიონობით და შეიძლება მილიარდობით დოლარითაც გამდიდრდეს. ევროკავშირმა მოახდინა, ასე ვთქვათ, შეთანხმება და ისინი შეთანხმდნენ აი ამ სწორედ ჩრდილოეთი და დასავლეთი, სამხრეთი და აღმოსავლეთი. აი ასეთ დიდ და ფართო მასშტაბით საკომუნიკაციო საშუალებების გზები, საჰაერო, საზღვაო, სარკინიგზო, აი აქ ერთიანი სატარიფო პოლიტიკის დაწესება და ამას რა თქმა უნდა ერთიანი ინფრასტრუქტურული პროექტები მოყვებოდა და ერთიანი პოლიტიკური აუცილებლად შეთანხმებები ჭირდებოდა. საქართველო ხდებოდა საკვანძო მოთამაშე აი მთელ ამ ხაზში და ჩვენ ვიღებდით გარანტიებს არა მხოლოდ იმისა, რომ ენერგეტიკული დერეფნიდან მიღებული შემოსავალი იქნებოდა საქართველოს ბიუჯეტში, არამედ ჩვენ ვიღებდით გარანტიებს იმისა, რომ საქართველოს უსაფრთხოება იქნებოდა გარანტირებული საერთაშორისო უდიდესი ქვეყნების მიერ და ისეთი მოთამაშეების მიერ, როგორც იყო ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი, ნატო და ასე შემდეგ. უცბად რუსეთმა გადაწყვიტა, რომ შეეწყვიტა გაზის მოწოდება საქართველოსთვის. ეს ხდება ახალი წლის წინ. მოწარმოედგენიათ ახალი წლის წინ და სხვათა შორის ძალიან ისეთი დიდი როლი ითამაშეს სწორედ უცხოელმა დიპლომატებმა, ლიდერებმაც, იმიტომ რომ ყველამ უკვე თავის სიტყვა თქვა. ახლა რაშია საქმე? თქვა თავის სიტყვა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ნიშნავს, რომ რუსეთს შეუძლია გამოიყენოს ეს ენერგეტიკული თავისი პოტენციალი, გამოიყენოს პოლიტიკური მიზნები. იმიტომ რომ ეს პოლიტიკური მიზანი იყო. და კლინტონი პირდაპირ ელაპარაკა პუტინს. რაღაცნაირად კლინტონმა რაღაც წითელი ხაზებიც გაავლა. ყველაზე უფრო მეტად ჩვენ გასადენი გვაინტერესებს. იცით რაშია საქმე? ეს არა მარტო სოციალური პრობლემაა, არამედ პოლიტიკური საკითხია. ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად, დადგა დღის წესრიგში და ესეც შევარდნაძის, ასე ვთქვათ, იდეა გახდათ, რომ გაკეთებულიყო ეგრეთ წოდებული ტრანსკასპიური გასადენი. პრაქტიკულად დღის წესრიგიდან მოხსნა საქართველოს სახელმწიფოს დამოუკიდებელი საქართველოს ერთ-ერთი უმძიმესი თავის ტკივილი. მონოპოლური დამოკიდებულება რუსეთიდან გაზის იმპორტზე. საქართველომ დაიწყო გაზის მიღება აზერბაიჯანიდან. ეს იყო უმნიშვნელოვანესი მოვლენა ქვეყნის ეკონომიკურ და არა მხოლოდ ეკონომიკურ ცხოვრებაში, ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში. ამ პერიოდში დაიწყო ინტენსიურად აი ეს ინფორმაციების შემოგდება სხვადასხვა წყაროებიდან, რომ ტერაქტი მზადდება კიდევ შევარდნაძეზე. და ეს ჯგუფი აღმოჩნდა გროზნოში, იქ ემზადებოდნენ და მათ ამზადებდათ ორი არაბი ინსტრუქტორი, სერიოზული ტერორისტები. ამ ჯგუფს ხელმძღვანელობდა გოჩა ესებუა, რომელიც ერთი წლით ადრე, მე ჯერ კიდევ შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობდი, წავიდა ზუგდიდიდან, წაიყვანა 15 კაცი და ეს ფაქტი ყველაფერი იყო ჩვენთვის უცნობი, პირდაპირ გეტყვით, და ამზადებდნენ იქ. ამ ჯგუფს ხელმძღვანელობდა გოჩა ესებუა და აფინანსებდა გურამ აფსაძე. ზვიად გამსახურდიას ფინანსთა მინისტრი, ვიცე-პრემიერი. ეხლა ეს ყველაზე უფრო ძლიერი ის იყო. ძლიერად მომზადებული, კარგად მომზადებული ტერაქტი. რაოდენობითაც მეტი იყო ხალხი. თავსთები 20 კაცზე მეტი იყო, შეიძლება 30-მდეც. ორმა მოგცა ჩვენება, რომ ჩვენს მომზადებას გურამ აფსაძეც ამოწმებდაო, მაგრამ ამოწმებდა კიდევ ვინმე დენიევი, რომელიც ამბობდაო მე ვარო FSB-ს პოლკოვნიკიო. შემდეგ დადასტურდა, რომ ეს ხალხი მომზადებული იყო რუსეთის ბაზაზე ჩეჩნეთში. ჩეჩნეთში მაშინ ჯერ კიდე შემორჩენილი იყო რუსეთის ბაზები და მთელი 6 თვის განმავლობაში ამზადებდნენ. ეტყობა ეგ მთელი თვეების განმავლობაში სწავლობდნენ მარშრუტს. შეარჩიეს ყველაზე უფრო მოსახერხებელი ადგილი მათთვის და როცა ჩემ რეზიდენციამდე დარჩენილი იყო 1 კილომეტრი, კილომეტრი ნახევარი. მარჯვენა მხრიდან განხორციელდა, ნუ არ ვიცი, ყველა სახის ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღიდან ზალპური გასროლა. იმდენად მომზადებულები იყვნენ თავდასხმელები, რომ სამივე ჭურვი, რომელიც ბაბუს მანქანის ავტომობილის მიმართულებით იყო განხორციელებული, სამივე მოხდა. მხედველობის სარე დაკარგული ქონა, იმიტომ რომ წინა საქარემინა, რომელიც მხედველობისთვის არის, ეგ იყო სულ გათეთრებული აბსოლუტურად. მძღოლმა სვლა არ შეაჩერა, თუმცა საბურავები უკვე დახეთქილი იყო, მაინც სვლა განაგრძო და ყველაზე საშიშ ზონას ოდნავ გაცილდა. ერთი იკითხა, ჩვენ უკვე ვეღარ წავალთ არა აქედან. ბატონო ედუარდის სიტყვები იყო, რომ მერითი შემიძლია დაგეხმაროთ. შიშის განცდა ადამიანს არ აქვს, ამის ესე იგი ყოფა ეს ისე სწრაფად ვითარდება ყველაფერი, თუ სწრაფად განვითარდა. რომ იმაზე ფიქრი, რომ შენ რაღაც გამოსავალი მოძებნო, ამის ფიქრის დროც არ არის. ამას ადამიანი ვერ გააკეთებს თუ შინაგანად არა აქვს. ამას ორგანიზმს ვერ უბრძანებ ამაზე, რომ აი მოდი ახლა მაგრად მოვიქცე, ვინმე არ მიყურებდეს ან რაღაც, ეს წარმოუდგენელია. და იქ შემთხვევით, სრულიად შემთხვევით აღმოჩნდა ავტოინსპექტორი თავისი პატარა ჟიგული მანქანით და ჩემმა მაშინდელმა დაცვის უფროსმა მას დაუძახა, ის გადმოვიდა პირველი მანქანიდან, დაუძახა, რომ ის მოსულიყო, მოვიდა, მოგიახლოვდა და რაღაც სულ ერთი წუთის ფარგლებში ჩვენ აღმოჩნდით უკვე მეორე მანქანაში და ჩემი ბრძანება იყო წასულიყავით რეზიდენციისაკენ. როდესაც უკვე მოხდა მისი ევაკუაცია და ერთად გამოდივართ, ესე ვთქვათ, ტერაქტის ადგილიდან, მან მკითხა, რომ ჩასაფრებაო წინო არ უნდა იყოსო. წესით მათ უნდა გაეთვალისწინებინათ, რომ თუ თქვათ ტერაქტი არ დამთავრდებოდა სასურველი შედეგით, საით უნდა ყოფილიყო ჩემი მარშრუტი. ეტყობა თვითონაც მერე დაიბნენ და დარწმუნებული იყვნენ იმაში, რომ 2-3 ბომბი მოხვდა მანქანას და რომ ადამიანის გადარჩენა ასეთ შემთხვევაში შეუძლებელია. ჩათვალეს, რომ მიზანი უკვე შესრულებულია. ბიჭები დაგვეღუპნენ სპეცნაზელი დათო კოკაური და პირადი დაცვის წევრი კახა შევარდენიძე. რამოდენიმე მძიმედ დავიჭერით, მაგრამ ყველაფერმა ამან ერთობლიობაში სადღაც ესეთი მოგვცა საშუალება, რომ უსაფრთხოდ გასულიყო. როდესაც მოვედით უკვე სახლში, ქალბატონი ნანული ჩამოდიოდა კიბეებზე სახლში და იკითხა, რატომ შეგაგვიანდათო? ქალბატონი ნანული არ იცოდა ამ ტერაქტის შესახებ, რა თქმა უნდა, და შევარდნაძემ გაიხადა პალტო და ისევ გვესროლესო. ესე იგი ავტომატური სიყვარული დაგლისი, შემთხვევაში ავტომატური მეთოდია. კი, Геннадьевич, добрый вечер, здравствуйте. Да, сильное было очень нападение. Я невредим, а вот погиб один парень, который давно со мной работает, и который в прошлый раз меня доставил в больницу. Еще двое ранены. Тут все было. Гранатометы, наверное, было тяжелое оружие. Спасибо вам большое, огромное спасибо за звонок и за то, что вы поинтересовались. Наша участь, наша судьба такова. Спасибо, Геннадий. Спасибо, обнимаю. მე ჩემ ქვეყანას ვემსახურები ბოლომდე, როგორც მე შემიძლია. და ალბათ ეს სასწაულია ორჯერ გადარჩენა. მე წინა შემთხვევებზე აღარ ვლაპარაკობ. ეს სასწაულია და სასწაული ხდება მხოლოდ უზენაესის ნებით. ალბათ უზენაესი ხედავს მე არც ძალას, არც ენერგიას, არც ცოდნას, არც გამოცდილებას არ ვიშურებ ჩემი ქვეყნისათვის, ჩემი ხალხისათვის და ის როგორც სიტყვიან შველის ასეთ ურთულეს და კრიზისულ სიტუაციებში. მანქანა არის საშინელ მდგომარეობაში. კაპოტი ავარდო. კაპოტი ზოგადად ძალიან ცხვირის უნდა შეშებოდი. მანქანა რა დაფეთქდა? არა, აფეთქებით არა. არა, მანქანა არა უთხრეს. არა, მანქანა კიდე ისე გამოიყურება. ხო, ამდენი დარტყმის შემდეგ. მაგრამ მაინც ისაა გადარჩენილია მანქანა. ეხლა მე ვერ გეტყვით რომ მას დავალება ასეთი იყო წახვალთ საქართველოში და შევარდნაძეს მოკლავთ. რისთვის ამზადებდნენ? მოამზადეს და ჩამოვიდნენ საქართველოში ესენი. ერთხელ ვერ შედგა და მეორეჯერ აი ეს 9 რიცხვში განხორციელდა ტერაქტი. სხვა მიზანი არ ქონდათ არაფერი და ვინ კარნახა? მაგათ რა შეინტერესებდა შევარდნაძე მითხარით? ნათოფსადენი აინტერესებდა თუ რა? ნუ აქ უფრო დიდი სახელმწიფოებრივი ინტერესები იყო. ვერ გეტყვით ახლა ელცინმა იცოდა, არ იცოდა თუ სხვა ხელმძღვანელებმა ყოველ შემთხვევაში სპეცსამსახურები რომ გეგმავდნენ ამას, აქ რეჭვი არ შეიძლება შეიტანო გასმა, იმიტომ რომ სამხედრო ბაზაზე რომ მიდის ამდენი ხალხის მომზადება, ეს შეიძლება არ იცოდეს სპეცსამსახურმა? მე არ ვიცი ვინ იყო მაშინ სპეცსამსახურებში, მაგრამ ალბათ მათ იცოდნენ და თუ მათ იცოდნენ, უფრო ზევითაც ეცნებოდათ. მაგრამ მაინც გადავრჩი. ეს იყო აშკარად სხვა ძალით დაცული ადამიანი რა, აი შეუძლებელი იყო სხვანაირად მისი გადარჩენა იმ სიტუაციაში. უნდა გითხრათ, რომ როცა პირველი აქტი მოხდა, მაშინ ცოტათი ყურის ბარაბანი დამიზიანდა და გრძნობდი, რომ სმენადობა ნაკლებია ვინმე ადრე. პირველი რაც თქვა საუბრისას, ვიღაცამ რაღაც კითხა და არ მესმისო თქვა და მერე თან დაამატა როგორ ახართ და მე ვთხარი ეს მშობელძაღლები არ მომეშობიან სანამ არ დამაყრუებენ მე. ზღვა ჭორი დაიღვარა ამ იმაში რა მის გარშემო რომ მანქანაში არ იჯდა, ის იქ არ იმყოფებოდა, თვითონ ეს იყო დადგმული სცენარი, ნუ ეს წარმოუდგენელი ამბავი იყო, რომ ადამიანმა დადგეს ეს, რომ ასეთი ამ დონეზე მერე შესრულდეს ყველაფერი. 95 წლის 29 აგვისტოს აქტი შევარდნაძეს დასჭირდა სპეციალურად. და ცეცხლი სპეციალურად აიფეთქა თავი იმისათვის, რომ მისი პოპულარობა გაზრდილიყო. 10 თებერვლის ტერორისტული აქტი დასჭირდა სპეციალურად მოაწყო. ერთი მაჩვენა ის კაცი, რომელიც იმ მანქანაში ჩაჯდება, იმ ალმოდებულ მანქანაში და იმას გაუძლებს. ამის მერე დავიწყე მარშრუტების ცვლა, ხან საიდან წამოვიყვანდით, ხან საიდან და ერთხელ ისე გავაკეთეთ, რომ კანცელარიიდან გადავედით ჩელუსკინელების ხიდზე და ფაქტიურად ვაღზლის მოედნიდან წამოვედით კრწანისისკენ სულ სხვა მიმართულებით და შემხედა და რას აკეთებოდა? მე ვთხარი, მე თქვენ საქმეში ხო არ ვერევი მეთქი. ხო და ჩვენი საქმე გვაქვს მეთქი და მაშინ წამო ჩერეს გლდანი წავიდეთო მითხრა. ბაბუ ატარებდა პატრიარქის ნაჩუქარ ხატს. წმინდა ნიკოლოზის უბის ხატი, რომელიც მუდამ თან ჰქონდა, სადღაც დაიკარგა. ამ გადასვლა გადმოსვლის პერიოდში მანქანიდან მანქანაში, რომ მის გაყვანის დროს თქო ამოვარდა ჯირიდან. ორი კვირის მერე რო დაათვალიერეს ის შემთხვევის ადგილი, ისი ეს და დაუბრუნეს ესე ბაბუს ამის და კმაყოფილი იყო. მაგრამ მაგას ჰქონდა კიდე ერთი ცოტა ადრე ისტორია. უცხოეთში ვიზიტის დროს, როცა უნდა ჩამგზავრიყავით, ექსკორტში და უნდა გავსულიყავით, ბაბუ აღელდა უცბად რაღაც ცოტა ეს ეტყობოდა და ჩემო მიტრიალდა და მეუბნება რომ საძინებელში დამრჩაო, ხატიო ჩუმად მომართა. მოვასწრებთო რომ ავიღოთო და სანამ გავემგზავრებით. მე ვთხარი ვეცდები, უცბად გავიქეცით ეს, ავიღეთ ეს ხატი წმინდა ნიკოლოზის, რომელიც მუდამ თავն ატარებდა, რომ გადავეცი მანქანაში, ჩაიდო და სიტყვა ეხლა ყველაფერი კარგად იქნებაო, ეხლა გავემგზავროთ. მესტმა და ღვთის გარეშე არაფერი არ ხდება. თუნდაც აი ეს ტერაქტები, რაც მოუწყეს ბატონ ედვარდს, ძალიან ბევრჯერ მოუწყეს მას ტერაქტები და თუნდაც აქ რო გადარჩა, ღმერთს არ უნდოდა შენ ესასხლე, ღმერთი გაგიყვანდა. არ დაგტოვებდა ამ ქვეყანაზე, გამორიცხულია ესე და ანუ ღმერთს რაღაც ადამიანი ჭირდებოდა, რომ რაღაცა დაეტოვებინა და რაღაც ყოფილიყო ამ ქვეყანაზე, სხვანაირად გამორიცხულია. После каждого покушения у меня прибавляются силы. Я сегодня даже некоторым коллегам предлагал такое испытать. აი ეს მომენტები, როდესაც კითხულობენ, რომ რა იყო ამ ტერაქტების მთავარი, ესე ვთქვათ, მაინსპირირებელი ძალა. მე ვფიქრობ, რომ მაინც მთავარი ეს იყო, რომ ის აპირებდა და გააკეთა კიდევაც მომავალში, შესძინა ქვეყანას ის ფუნქცია, რომელიც გარკვეულად ეწინააღმდეგებოდა სხვა ქვეყნის ინტერესებს, ეკონომიკურსაც და პოლიტიკურსაც. ტერაქტის მეორე დღეს დანიშნული იყო შეხვედრა მესტიაში, როგორც იქნა გადარჩი რაღაცა პატარა ნაკაცრები მქონდა და ავედი მესტიაში შევხვდე. სვანებს საუბრობ და მეგონებიან რომ დაბლა ტელეფონზე რეგავს ელცინი. მომიკითხა მომილოცა გადარჩენა, მადლობა უთხარი და მე მგონი დამთავრდა საუბარი და არა ვარ დამთავრებულო. ბრძანეთ კიდე რა გინდათ მეთქი. რა მინდაო მე ძალიან გთხოვთო რომ ჩვენო მეგობრები ვართ და მეგობრულად გეუბნებით ახლა. თან მეგობრულად და თან ესე პრინციპულად რომ ნავთობს და გაზს თავი დაანებეთ. კასპიის ნავთობით და გაზით დაინტერესებულია რუსეთი. აი ჩემი რჩევაა, იმიტომ მერე შეიძლება ჩვენ სხვა სანქციებს მივმართოთ. მე მას ვუთხარი რომ ახლა ჩვენზე არაა დამოკიდებული, თუ ის ხალხი იტყვის რომ საქართველოზე გაიაროს უნდა მოხდეს ტრანსპორტირება, მე ვარს ვერ ვეტყვი. როგორი ხათრიც არ უნდა მქონდეს თქვენი და როგორი შიშიც და შიში არ მაქვს. ნუ არა, ეწყინა ძალიან ეწყინა და მერე მართლა ჩვენ ჩვენი საქმე გავაგრძელეთ. თუ კი ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის პროექტის რეალიზაციამ მსოფლიო ეკონომიკურ რუკაზე დაიტანა სამხრეთ კავკასია და ორი ტერიტორიულად მცირე სახელმწიფო, მაგრამ მნიშვნელოვანი მსოფლიო ეკონომიკისთვის აზერბაიჯანი და საქართველო, ბაქო-თბილისი-ერზრუმის, ანუ სამხრეთ კავკასიის გაზსადენის მნიშვნელობა კიდევ უფრო სერიოზული გახდათ საქართველოსთვის. ეხლა ბევრს ლაპარაკობენ, აი ნავთობსადენები, აი აბრეშუმის ვის იდეა რო არ წამოგვეყენებია, შვიდად და კარგად ვიქნებოდით. ევრაზიის დერეფანი ტრასეკა რო არ ყოფილიყო და ეს ერთი კაცის კაპრიზები, ერთი კაცის მონაგონია. მე კიდე მიმაჩნია რომ ეს ჩვენი სტრატეგიული ინტერესებია. ეს საქართველოს ადგილია მსოფლიოში. და ეს საქართველოს კეთილდღეობის წყაროა. და ჩვენ არც ნერვებმა უნდა გვიღალატოს და არც მუხლები უნდა აგვიკანკალდეს მაშინ, როცა შეგვებრძოლებიან. შეგვებრძოლებიან იმიტომ, რომ ვიღაცის ინტერესი შეილახა და ვიღაცას პირდაპირ ვეუბნები. ჩვენ ვიცხოვროთ მეგობრულად, მეზობლურად, მაგრამ არის კანონზომიერება, რომელსაც თქვენ ვეღარ გადაუხვევთ, რომლის იგნორირება ვეღარ მოხდება დღეს სხვა მსოფლიოა. დღესაც რამდენი ქვეყანა აღატაკებული, ყველასგან დავიწყებული და მიგდებული არსებობს მსოფლიოში, რადგან ეს მათ არანაირი ფუნქცია არ გააჩნიათ. ეს იყო ნაბიჯ-ნაბიჯ სვლა იმ გადაწყვეტილებამდე, რომელიც ოფიციალურად გაცხადდა საუკუნეთა მიჯნაზე, როდესაც ქვეყანამ ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია თავის სტრატეგიულ არჩევანად გამოაცხადა. როდესაც შევარდნაძეს აძლევდნენ ავერალ ჰარიმანის ჯილდოს დემოკრატიის მშენებლობისათვის, ედვარდ კენედი გამოვიდა იქ და მან თქვა ძალიან კარგად. ამბობდნენ, რომ ამას სჭირდება დრო, ამას სჭირდება წლები ტრანსფორმაციას, მაგრამ სინამდვილეში ამას სჭირდება ერთი დიდი ლიდერი, იმისთვის ეს ტრანსფორმაცია მოხდეს. აი ესე შეაფასა, თქვათ, ედვარდ კენედი. And that one great leader can make all the difference. President Shevardnadze, you have guided historic change with great skill. I know what President Kennedy would have said if he could be here. He would have called you a profile in courage for our time, for all time. It is a special honor to present this award now. I know that the citizens of Georgia are proud of you, and so are we, President Edward Shevardnadze.